გოცილი ზეგორთება პირდაპირ ეთერში ბატონ რომან მოგესალმებით მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს ვიცით ახლა პარლამენტში სახალხო დამცველს უსმენენ მანამდე იყო საგარეო საქმეთა მინისტრი თუმცა მანამდე პირველ რიგში ფარცხალაძით უნდა დავიწყოთ საუბარი როგორ გამოიყურება რა ჩანს დღეს რატომ ფარცხავს ასეთი მონდომებით ქართული ოცნების ხელისუფლება ფარცხალაძის საქმეს დღეს ისიც სურვილი პირდაპირ გამოთქვა მაგათად პაპუაშვილმა რომ ეს თემა დაიხურება მალე მოგესალმებით. Farsvadze sakme ეს არის ქართული ოცნების ისეთი დამღა რომელსაც ვერაზოს ჩამოეცილებენ. Ეს არ არის რიგითი პროკურორი ან სადღაც სამართველოს უფროსი. Ეს არის ხელისუფლების ერთ-ერთი უმაღლესი თანამდებობის პირი რომელიც იყო ქვეყნის გენერალური პროკურორი და რომელიც ხელებულია აგენტობაში. Და საერთოდ აი ამ აგენტობის თემას რომ თავი დავანებოდა რომ წარმოვიდგინოთ რომ აი გუშინ დახურულს ნომაზე იყო საუბარი რომ აი მტკიცებულება ვერ წარმოადგინა ამერიკის შეერთებული შტატებმა მიმართეთ სპეცსამსახურებს და ასე შემდეგ და შესაძლებელია სპეცსამსახურებს არც კი უნდათ იმ დეტალების გამჟღავნება რა არსებითაც მოიპოვება ხოლმე აგენტურული მტკიცებულებები და ეს ამ ქვეყნების ასე ვთქვათ ეს არის არჩევანი გააკეთებენ თუ არა მაგრამ საერთოდ რომ არ ყოფილიყო ეს საკითხი და ფარცხალაძე რომ დაესანქცირებინათ სანქციები არავითარი ფორმით არ არის დაკავშირებული რამე სახის სისხლისამართლებრივ ან ნებისმიერ დანაშაულთან რუსეთის 3500 ადამიანი არის მოქცეული ამერიკულ სანქციებში მათ შორის რუსი ოლიგარქები და არა ოლიგარქები მაგრამ მათ ფულის გასათრებას კი არ ედავებიან ან რაღაცის მოპარვას ან რაღაცის მკვლელობას ედავებიან პუტინის რეჟიმის გაძლიერებაში ის რომ დააგეჩ ქართველი თიკაკანდელა კიდე კიდე ვიღაცები რუსეთში მომღერლები მოცეკვავეები და მუსიკოსები და ჟურნალისტები რომ დასანქცირებული რომ არიან მათ რაიმე სახის კონკრეტული დანაშაული კი არ ჩაუდენიათ ისინი არიან პუტინის რეჟიმის მხარდამჭერები რომლებიც უკრაინაში აგრესიისას აძლიერებენ რუსულ სახელმწიფოს ამიტომ ამერიკის შეერთებული შტატები გვეუბნება რომ მე 10 ადამიანებს ვიზას არ მივცემ და ამავე დროს გვეუბნება რომ ჩემი საბანკო სისტემით არ ვასარგებლებ ეს არის და არავითარი მტკიცებულება რაიმე დანაშაულის არავინ არ უნდა წარმოადგინოს და თუ ქართული მხარე ამას არ ეთანხმება მისი არჩევანია თუ საქართველოს ბანკები დაიჭერენ ურთიერთობას ამ ადამიანთან ის ვერ გადარიცხავს ამერიკაში ფულს და თუ კი მცდელობა ექნება ამერიკის ასე ვთქვათ ეს ფინანსთა სამინისტრო ის სტრუქტურა რომელიც სანქციებს აწესებს თემ სოფლიოს აცნობებს რომ აგერ აი ასეთ ადამიანს ტერორისტს დავანებო ტერორისტია დავანებო თავი ამ იმასაკია აგენტს აი ამ ადამიანს რომელიც რუსეთის რეჟიმს ემსახურება და ძირგამომთხელ საქმიანობას ეწევა საქართველოში და ებრძვის უკრაინას აი ასეთ ადამიანთან აქვს ურთიერთობა საქართველოს ასე ვთქვათ ფინანსურ ხელისუფლებას აი ბატონო რომან ვიყავ დაამთავრო ანუ ეს იმან დიახ კი აი ეს გასაგებია რომ ეს არა აგენტური აგენტის აგენტის საკეთოს ხარეთ მტკიცებულობას ოსე ეთქვა ანუ და როდესაც აი ფარცხალაძის სპეციალურად მომზადეს პირობები ისეთი რომ მას მთელი თავისი ფული გადაეტანა რუსეთში ვერსაც სხვაგან ვერ გაიტანდა ვინაიდან ბანკებით არ დაიღუპა კი ხო აი ჩვენც ამაზე საუბრობდით ბატონო რომან რომ გადაეფარა მოკლედ ხელისუფლება მთლიანად ბევრჯერ ვისაუბრე ეგ ეროვნული ბანკის მოქმედებებზე და ასე შემდეგ თუმცა მაინც იყო ერთგვარად ივანიშვილისთვის ეს გაკვეთილი ნახეთ საინტერესო მოვლენები ვითარდება ახლა დავით ხიდაშელთან დაკავშირებით ქართუსთან გაწყვეტილი ურთიერთობა ახლა სულ ახალი ამბავია გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტო ითქვა რომ განიხილავს რაჭის ტყეებისთვის სტატუსის მინიჭებას დაცული ტერიტორიის სტატუსის მინიჭებას რამაც შესაძლოა სამონადირეო ლიცენზიის მოქმედების გადახედვაც გამოიწვიოს ანუ ერთგვარად დისტანცირება ხდება ახლა ფორმალური დავით ხიდაშელთანაც ან შესაძლოა ის იყოს პოტენციურად სანქციების მომდევნო სამიზნე დიახთა ამიტომ ეს იყო ფარცხალაძის და საკითხო დაიწყეთ თემის გაგრძელება რომ ფარცხალაძე არის უშო დაკავშირებული ბიზინა ივანიშვილთან და უკვე ფარცხალაძის ამ აგენტურული საქმიანობის გამოვლენა და უკვე და ოფიციალურად მისი დასანქცირება მეთვეთეს რუსეთის მოქალაქედ გახდომა რუსეთის უკრაინაში აგრესიის პირობებში რასაც პასპორტი ზალა არა აქვს რუსულ პასპორტს რატომ აკეთებს ადამიანი ამას ქართული პასპორტი მთელ მსოფლიოში ღია მთელ ევროკავშირში ყოველ შემთხვევაში და ეს კიდე სამუდამოდ თავს იკეტავს რუსეთში ანუ ესეც ერთ-ერთი არგუმენტია რომ შეიძლება რუსეთი რა თავის აგენტს აიძულებს რაღაც ნაბიჯები გადადგას და ეს იმდენად ახლო გარემოცვაა ბიზნეს ივანიშვილის ოდესაც მაგ ამერიკამ დაზვერონ დეტალები იცის ის ვიღაც ონიშენკო ამ რუსანამშრომელი ივანიშვილთან ახლო კავშირი იცისო ბატონო რომან გვეუბნება
ბიან დაძვერვამო და ვერ მოგვააწოდეს მტკიცებულებები ოსუსის უფროსმა თქვა დღეს პაპუაშვილმა საერთოდ მისი პირველი ინიციატივა ახალი ელჩისადმი ამერიკის შეერთებული შტატების ელჩისადმი იცით რა იყო რომ პირველ რიგში დაინტერესდეს ფარცხალაძის და დასანქცირებული მოსამართლეების საკითხით და გაერკვიოს ამ საკითხებშიო მოკლედ ესეც აჩვენებს რა არის პრიორიტეტი ქართული ოცნებისთვის Ისო ბიძინა ივანიშვილთან ეს არის დაკავშირებული და მამის შეხვედრები, მიმოწერები ბიძინა ივანიშვილის ბიზნესის და მათი საერთო ბიზნესები რუსეთში, ასე ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიული კავშირები და ამავე დროს ფარცხალაძის კავშირები იმდენად იკვეთება ერთმანეთთან, რომ უკვე ბიძინა ივანიშვილი დადგა ძალიან დიდი საფრთხის წინაშე, თორემ ამ ფარცხალაძეს გაწირავდნენ კიდევაც და არავინ არ გადაეფარებოდა ამას. დღეს მიდის ბიძინა ივანიშვილის დაცვა. Ფაქტობრივად მედის ბიძინა ივანიშვილის გადარჩენა თუ შეიძლება ასე ვთქვა. რა შეიძლება აი ეს მაინტერესებს დაზუსტებით თუ შეიძლება ლილვაშვილისთან შეხვედრას გუშინ ესწრებოდით დახურული იყო ამ სხდომის ნაწილი ითქვა იმაზე მეტი რაც გარეთ ამდენი გამოწვევა რა დროს ფარცხალაძე ასე ვთქვა ფაქტობრივად სუსის ხელმძღვანელობა გარეთ უფრო მეტი მოისმინეთ სხდომათა დარბაზში მისგან არ ძალიან სურათი სურათი რომ აღვდგე ხო მაგალითად ну სურათი არის ასეთი რასაც ამბობენ რა სემინარი ჩატარდა USAID-ის დაფინანსებით რომელიც საზოგადოებრივ აქტივისტს ეხებოდა და მათ გითხრა რომ თუნი 4 დღის განმავლობაში ისმებდნენ და აკეთებდნენ ჩანაწერებს და ამ ჩანაწერების მხოლოდ 10 წამ წუთი გაჩვენეთ თორემ თავიდან ბოლომდე რომ ნახო თქვენ დარწმუნდები თუ როგორ აწყობდნენ რევოლუციას და სისულელეა ხო ამას იქ რაც ხდებოდა და თავად მონაწილეები ყვებიან და იქ რეჟისორები და ხელოვნების სფეროს წარმომადგენელი ხალხი იყო და მერე მოკლეს 2016 წელს და მისი ოჯახი ამბობდა რავითარი ტერორისტი არ არის რომ ბაშარ ასადს ებრძვისო პირველი კაი კაციაო და მე ვთქარი ამ ალშიშანმა ეხლა მეთქი რომ ამერიკამ დაასანქცირო თქვენ მეთქი დაელოდებით სანამ საქართველოს გამოძიება დაადგენს ის ტერორისტი არის თუ არა დაუჭირდა თუ არა ვიღაცებს იქ არაბეთში და მერე სანამ ქართული სასამართლე არ გამოიტანს ვერდიქს და განაჩენს არ მიუჩენს ამ მანამდე მეთქი მისი ანგარიშები ღია უნდა იყოს ხო რომ ეს ანგარიშები მერე ატრიალოს და ამ ბოროტებას მოხმარდეს მეთქი ჩემი შეკითხვა ეს იყო ანუ აბსურდულობა იმისა თუ როგორ გადაეფარნენ ფარცხალაძეს სანამ ქართული სასამართლო თურმე მას არ დაუმტკიცებს ბრალს თელი მცდელობა ასევე შეკითხები დეპუტატებისა იყო მიმართული იქითკენ რომ როგორმე გამოეყვანათ ასე ვთქვათ აი ამ უდანაშაულოდ და ფართო აგერ განცხადებას გააკეთეს რომ საქმე შეწყდებაო ფარცხალაძე როცა ვამბობთ ეს უნდა ვიგულისხმოთ ივანიშვილი ძალიან კარგი შეკითხვა დასვით თქვენ ხიდაშელთან დაკავშირებით ხიდაშელი რომელმაც პირდაპირ ამბობდა რომ რუსეთის სპეცსამსახურების მეშვეობით მოიპოვა ის რაღაც რუკის ნაგლეჯი გარეჯი საქართველოა რომელიც რუსეთის სპეცსამსახურის ინიციატივით აგორდა ეს კამპანია და ჩვენი ასე ვთქვათ ეს აგენტი ჩვენი საპატიარქოს უბლების მეშვეობით მაგრამ და ივანიშვილი ცდილობს რომ ეს კავშირები როგორმე ასე ვთქვათ მოიცილოს თავიდან ამ ადამიანმა ხედაშენმა იყიდა ეს ორი დოქები და იმაშიაც კი ინვესტიციას არაკეთებს რაჭის ხეებთან დაკავშირებით კვლავ გამოჩნდა აი ეს რიონის ხეობის დამცველები ფლაშოს რომ იცოდეთ ძალიან დიდი შეიძლება ასა მილიონობით და ასეულ მილიონობით ვინაიდან 800 მილიონიანი პროექტი იყო ნამახვანის გაჩერება რომელიც ხელისუფლებამ გააჩერა აი ამ ბნელი მონიტინგების და ეს ადამიანები გამოჩნდნენ და ეხლა ლექცია იმას აქვია კი დამონთავრებინეს რა ეხლა აწყობენ იქ აქციებს და მათ უნდათ მიიწერონ რაჭის ტყეების გადარჩენა რომელიც ამდენში ივანიშვილის დავალებაა რომ ეს კონტრაქტი შეწყდეს მოკეთ ივანიშვილი იცავს საკუთარ თავს ამ შემთხვევაში და ამ კონტექსტში უნდა უყუროთ ამ ფარცხალაძის ამბავს მადლობა რომან გოცირიძე პარლამენტიდან პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს